Katie, Josh. Სულის ტკივილამდე მენატრები, ჩემი ოცნებების მბრძანებელო, ღამით უსაშველოდ მედარდები დილით ალიონის მნათებელო, ფიგრებს ვერ უხერხე ვერაფერი, თითქოს სიზმარია მბრძანებელო, შენთვის მემეტება ყველაფერი ჩემი ოცნებების გამგებელო. ვეღარ დავიტიე სურვილები, მხოლოდ შენთვის ვხატე მთადამდელო, შენთვის ავაზვირთე ზღვის ტალღები, მხოლოდ შენთვის მღერი გამგებელო, მხოლოდ შენთვის მერცხლათავ ჭიკჭიკდი, მხოლოდ შენთვის შევსვის სათხე გრძელო, მხოლოდ შენთვის დამდის თვალზე ცრემ. Холод шентвис цоцхло, камгебело. Тексмеди тебервали, ориятас оцдаэрти цели, дасасру.